Și Petre, mă găsalmebit, madloba თქვენი დროისთვის, რამდენიმე საათი რჩება არჩევნების დაწყებამდე ქვეყანაში და არ ვიცი რამდენად დამეთანხმებით, რომ მუხტი იგრძნობა, რომ არის განსაკუთრებული, ხო, მარტო იმას, რომ მივაქციოთ ყურადღება, რაც დღეს ახალგაზრდებისთან დაკავშირებით ხდებოდა ეს რეგიონებში მსვლელობა და ასე შემდეგ, რომელიც ახლაც გრძელდება, ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ მათ განსაკუთრებული როლი ექნებათ ამ პროცესში. Როგორ შეგიძლიათ აი ამ სურათის დახასიათება რამდენიმე საათით ადრე აი ამ პროცესის? Ეხლა ჩვენ ამ პროცესს ვაკვირდებით ყველა და ველით ხვალინდელ დილას დიდი ინტერესით და დიდი იმედებით. Მე დარწმუნებული ვარ ქართველი ხალხი და საქართველოს გაიმარჯვებს. Ჩვენი ქვეყანა ერთხელ და საბოლოოდ შემობრუნდება ევროპისკენ და ჩვენ დაუბრუნდებით იმ ლიანდაგებზე, რომელიც სულ რამოდენიმე წელიწადში მართლაც ერთი ხელის გაწვდენაზე ევროკავშირის სრულუფლებიანი სრულყოფილი წევრობა და ამას აუცილებლად მივახწევთ, თუმცა ერთადერთი და მთავარი ბარიერი ქართული ოცნების და ბიზნესმენების სახით, რომელიც ჩვენ ქვეყანას ამ გზაზე ეღობება, ეს უნდა ჩამოვიცილოთ და თუ დავაკვირდებით ბოლო ორი დღეა სხვადასხვა ქალაქებიდანაც იგივე ხდება, მაგრამ ძირითადად თბილისი დაიცალა, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც სხვაგან არიან რეგისტრირებული. ეს ნამდვილად დიდი სიხალვათე იყო თბილისში, ამას ყველა შეამჩნევდა. აძლევენ ხმას თავიანთ საკუთარ რაიონებში, სოფლებში, სხვა ქალაქებში. Წავიდნენ იმ უბნებზე და იმ ადგილებზე ხმის მისაცემად, ესეთი რაღაც ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე. Ხალხი ამორჩეველი სამწუხაროდ იყო წინა პერიოდები, როდესაც ისინი უიმედოდ იყვნენ, ეგრეთ წოდებული ნიჰილიზმით შეპყრობილი და არ ქონდათ ცვლილების იმედი. Ამ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ხუთიანის გაფერადებით, ოპოზიციის მხარდაჭერით ჩვენ გავიმარჯვებთ და საქართველო გავა სამშვიდობოსა. Petre, ჩვენ ვხედავთ რა გზავნილებს იღებს საქართველოს, საქართველოს ხელისუფლება არჩევნებამდე რამდენიმე საათით ადრე, ხო? Რამ ერთი რაც იყო იოზუიაკის განაცხადი პირდაპირ ნათქვამი, რა ტიპის უმრავლესობა არსებობს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებასთან დაკავშირებით, აი თქვენი მხრიდან როგორ არის ეს ყველაფერი აღქმული? Რა არის? Აი საინტერესო, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ოცნების გამარჯვება და ხელისუფლებაში დარჩენა სინონიმია, გათანაბრებულია არჩევნების გაყალბებასთან, იმიტომ რომ ყველა მიცის სხვანაირად ეს წარმოუდგენელია. Ამიტომ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ საქმე ბოლომდე მივიყვანოთ, არჩევნები, ესე ვთქვათ, უნდა გავაფორმოთ ეს გამარჯვება, მაგრამ ტერი არის ძალიან შეძლებული, კარგად ორგანიზებული და ვერაგი. ჩვენი მოწინააღმდეგე ბიძინა ივანიშვილის სახით მას გვერდში უდგარს და მხარს უჭერს, ესე ვთქვათ, ნოუ-ჰაუთი და ფინანსურად კრემლი და ვლადიმერ პუტინი. Ამიტომ ერთი წამით არ უნდა მოუდუნდეთ ჩვენი საქმის ბოლომდე მისაყვანად, აუცილებელია, რომ მათ არ მივცეთ ამ გაყალბების საშუალება და შესაძლებლობა. Უნდა დავიცვათ უბნები, უნდა ვაკონტროლოთ თითოეული ისეთი ამორჩეველი განსაკუთრებით, რომელიც საერთაშორისო საზღვარგარეთის ეგრეთ წოდებულია წითელი პასპორტებით შემოვლენ, იმიტომ რომ სწორედ ამ გზით აპირებენ ისინი გაყალბებას, ამ გზით აპირებენ ჩვენი ემიგრაციაში წასული თანამოქალაქეების მაგივრად ქოცების აქტივისტებს მიაცემინონ ხმები. Ამიტომ მაქსიმალურად უნდა გავაკონტროლოთ, დავიცვათ უბნები, შემდეგ დავიცვათ ხმები, რომ საქმით, ბრძოლით, ჩვენი პრინციპულად ჩვენს პოზიციაზე დგომით მივიყვანოთ ეს საქმე ბოლომდე. Ის რომ მხოლოდ, ასე ვთქვათ, დაველოდებით ხვალ საღამოს 8 საათს და გამარჯვება თავისით მოვა, სამწუხაროდ ეს ასე მარტივი არ არის. ამას ჭირდება შრომა, ბრძოლა და მართლაც საქმის ბოლომდე მიყვანა. Არსებული სურათი რაც არის, ეხა აი რა ტიპის დარგოებზეც არის საუბარი, ხო, იგივე სამოქალაქო სექტორის მხრიდან დღეს არაერთი ბრიფინგი ვნახეთ ჩვენ ამ თემაზე, თქვენი პოლიტიკური ჯგუფიც რა ინფორმაციასაც ავრცელებდა ამ პერიოდში იგივე პირადობების საკითხებზე. Პირადობებს არ თმევენ ხალხს. Აი თქვენ რისი თქმის შესაძლებლობას გაძლევთ? Აი რამდენად მასშტაბური იყო ეს პროცესი და შეუძლია თუ არა შედეგებზე რაიმე ტიპის გავლენის მოხდენა? Როგორ ფიქრობ, დღეს იყო შეხვედრები ეუთოოდირთან, ოცნებაც იყო ამ შეხვედრაზე და აი რა ტიპის განცხადების საშუალებას გაძლევთ ეს? Რა პირველი და უმთავრესი რომ დავაზუსტოთ, ერთის მხრივ არის ქართული ოცნება, რომელიც შეაფერხებს საქართველოს მსვლელობას ევროკავშირისკენ, კი არა მხოლოდ, არამედ ის რაც დღეს უკვე გვაქვს, თავისუფალი ვაჭრობა და უვიზო მიმოსვლა და კანდიდატის სტატუსი, ამასაც დავკარგავთ. უვიზო მიმოსვლა ევროპასთან აღარ იქნება და თუ გინდათ, რომ არამხოლოდ უვიზო მიმოსვლა, არამედ მართლა ევროკავშირის წევრი გავხდეთ ბოლომდე და საქართველო გამოიკვეთოს ევროპის რუკაზე, როგორც ერთ-ერთი მთავარი სახელმწიფო სამხრეთ კავკასიაში, სახელმწიფო საიდანაც ევროპა იწყება, ანუ ჩვენი აღმოსავლეთის საზღვარი იქნება ის ზოლი, საიდანაც დაიწყება ევროკავშირი და ეს მიღწევადია 4-5 წელიწადში, მაშინ უნდა გავაფერადოთ ნომერი 5.
ჩვენ დავიწყეთ მიშა სააკაშვილის ხელმძღვანელობით 2009 წელს ევროპაში ინტეგრაციის პროცესი და ჩვენვე დავასრულებთ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა, როდესაც საქართველოს გავხდით ევროპის წევრს. აი ესეთი არჩევანია, ან სიღატაკე, იზოლაცია რუსეთთან, ბიძინა ივანიშვილთან ერთად, ან მეორე მხარეს კეთილდღეობა, პროგრესი და განვითარება და ევროკავშირი, რომელსაც ჩვენ ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად მოვიტანთ და ვაქცევთ რეალობად. Რაც შეეხება დარღვევებს და პირადობების გამორთმევას, როგორ არის იცი, რომ გასულოდათ მათ, ეს იქნებოდა აბსოლუტურად, ანუ ყველა ადამიანს, ვინც კი რაღაცნაირად დაკავშირებულია საჯარო სექტორთან, საბიუჯეტო სექტორთან, პენსიონერია, სოციალურ დახმარებას იღებს, დევნილია და ბიუჯეტიდან ფინანსდება, ვეტერანია და ასე თქვა რაღაცა ის ძალიან მიზერული შემწეობა აქვს. ყველა ასეთ ადამიანს წაართმევდნენ. Ნებისმიერ მოწყვლად ჯგუფებში, სოფლებში შევიდნენ, ქალაქებშიც, მაგრამ რა თქმა უნდა, ხალხიც გაუძალიანდა თავის მხრივ. ყველამ კი არ დაუთმო ეს პირადობა, თუმცა მათი მხრიდან ცდელობა დღემდე არის და ეს ბოლო საღამოა, როდესაც ისინი არ დააკლებენ ძალის ხმევას და შეეცდებიან, რომ მაქსიმალურად ეს პირადობები იმ ადამიანებს გამოართვან, ვისშიც არ არიან ბოლომდე დარწმუნებული, რომ 41-ის შემოხაზვას აპირებენ. ასე რომ, კიდევ ერთხელ, ხალხნო, ჩვენო ძმებო, დებო, თანამოქალაქეებო, არავის არ დაუთმოთ, თქვენი პირადობა არის თქვენი, თქვენი ხმა გეკუთვნის თქვენ, ის ხმა არის ფარული, ვერაფერს გაიგებენ, რანომერი გააფერადეთ. შესაბამისად, ესენი ორ დღეში აღარ იქნებიან, ორ შაბათიდან ხელისუფლებაში არ იქნებიან და არც პირადობის, ესე ვთქვათ, თქვენზე წართმევის უფლება აქვთ, მითუმეტეს ამ გადმოსახედიდან. Ნუ დაუთმობთ მათ, საერთოდ არც კი ესაუბროთ ამ საკითხზე, არც კი გააბედინოთ, რომ ეს ადამიანები თქვენ გესაუბრონ პირადობის დათმობაზე. Როგორ უნდა ბედავდეს ვიღაც ქოცი აქტივისტი, ან თუნდაც მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი, რომ მიდიოდეს მოქალაქესთან, რომელსაც ხვალ ისტორიულ არჩევნებზე უნდა მისვლა უბანზე და საკუთარი პოზიციის დაფიქსირება დემოკრატიის ყველაზე საწყისი, ესე ვთქვათ, სავარჯიშოა, ხო? თუ კი რამე შეიძლება დემოკრატია, დემოკრატია საიდან იწყებოდეს, ეს არის არჩევნები. Შემდეგ მოდის უკვე ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა, ოპოზიციის ჩართულობა, კერძო საკუთრება, ასე შემდეგ, რაც არ სრულდება. Ამათ უნდათ აი ეს ყველაზე მთავარი საწყისი, რაც არის დემოკრატიის არჩევნებით წაართვან ხალხს. Არა მხოლოდ მომავალში, იმიტომ რომ მომავალში პირდაპირ აანონსებენ, რომ არჩევნები საერთოდ აღარ გექნებათ, ჩვენო თანამოქალაქეებო, ეხლა ჩაგვატარებინეთ, გაგვამარჯვებინეთ, ისე აი ეს პირადობის წართმევით, გაყალბებით, მანიპულაციებით და მომავალში არჩევნები სულ აღარ დაგჭირდებათ, ამას აანონსებს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილი და მისი პარტია და თქვენ იმ პარტიას ნუ მიცემთ ხმას, რომელიც საერთოდ არჩევნებს და ხმის მიცემის პროცედურას გაგიუქმებთ ქვეყანაში. ასაგებია პეტრე, ერთი კითხვა, თქვენ პოლიტიკური ჯგუფს აკავს ყველაზე მეტი წარმომადგენლები ადგილზე, ხო, კომისიებში. ანუ ერთი არის მოქალაქეების მისვლა ხვალ და ეს მოწოდება აქვს აბსოლუტურად ყველას, ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, რომ რაც შეიძლება ბევრი ადამიანი უნდა მივიდეს ხმის მისაცემად, მაგრამ მეორე არის ხმების დაცვის კომპონენტი. აი დღეს არჩევნებამდე რამდენიმე საათი ადრე რა სიგნალს უგზავნით და რას ეუბნებით თქვენ ადგილზე რეგიონებში ადამიანებს, რომლებიც ხვალ უშუალოდ იქნებიან ამ პროცესში ჩართული და ხმების დაცვის პროცესში მონაწილეები? ყველას დიდი მადლობა უნდა მინდა რომ უთხრა, გარდა იმ ჩვენი პარტიული ინფრასტრუქტურისა, იმ ადამიანებისა, რომლებიც კომისიებში არიან, დამკვირვებლებად არიან ჩართული უბნებზე და არ მისცემენ უფლებას და საშუალებას, რომ გააყალბოს ოცნება მესარჩევნები. ასევე სამოქალაქო სექტორი აქტიურად მუშაობს, სხვა პარტიებიც ცდილობენ მაქსიმალურად, რაც შეუძლიათ, რომ გაყალბებას ადგილი არ ქონდეს. ოღონდ აი წინასწარ უნდა ვიზრუნოთ, მაგალითად ჩვენ თელრი გოლქებში, სადაც მაგიდა აი საარჩევნო, სადაც სამაგიდო სიები დევს, ის მაგიდა ფიზიკურად ბოლომდე მიწიეს კედლამდე, რომ იქ უკნიდან არავინ არაფერი დაინახოს, როგორ აყალბებს. ანუ ამასაც აქვს მნიშვნელობა, ამასაც კი აქვს, მხოლოდ ხვალინდელ დღეზე არ არის. დღესვე უნდა ვიზრუნოთ ის, რომ უბნებში ისე იყოს ეს ავეჯი, ასე ვთქვათ, განლაგებული, რომ დამკვირვებელს ფიზიკური საშუალება ქონდეს. ამაზეც უნდა ვიფიქროთ და ჩვენ ამას ვაკეთებთ და ვფიქრობთ. მე იმედი მაქვს, რომ სხვა, ასე ვთქვათ, დაინტერესებული ჯგუფებიც იქნებიან ამ პროცესში ჩართული და ერთი კიდე თავარი, ახლა ჩვენ ევროინტეგრაციაზე, საქართველოს მომავალზე საუბრობთ ხოლმე ხშირად და რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი თავარი მიზანსწრაფვა და ამოცანაც, რომ ამ გზაზე შედგეს საქართველო, მაგრამ აქვე უნდა გავაუწყდებოდეთ, თუ ოცნება რჩება ხელისუფლებაში, მაშინ ეკონომიკურად ჩამოიშლება საქართველო. საპროცენტო განაკვეთი ახლა რომ მაღალია და სესხების გადახდა რო უჭირთ ადამიანებს,
საერთოდ კატასტროფულად გაფრინდება საპროცენტო სესხები, საპროცენტო განაკვეთი სესხებზე 14-15% თუ 25 და 30 გახდება. ლარის კურსი როგორც მინიმუმ გაორმაგდება დოლართან მიმართებაში და ანუ შესუსტების მიმართულებით. ფასები გაფრინდება, საერთოდ გაუსაძლისი იქნება ნებისმიერი პროდუქტის საქონლის თუ მომსახურების შესყიდვა. Ai ესეთი კატასტროფული მდგომარეობა იქნება, იმიტომ რომ იზოლაციაში აღმოჩნდებით. Gardan, tanhebi, mqari, valuti, sakit, saertu, tagar shemova. Sakartvelo ikneba tavis nachutchi, bidzina Ivanichultan ertad chaketili da mibmuli, izolirebuli, mkholod rusetze mibmuli. Eseti sakartvelo gvinda chven, ese tsarmogvidgvenia chveni ekonomikuri perspektiva da ganvitareba, tu sakartvelo gaxtes tavari ekonomikuri mizidulobis tsentri, mteli regionistvis da globaluri mashtabitats me ar moveridebi amis tkmas, imito ro igive aviatsiis tvalsazrisit ganvitarebis kutkhit magali teknologiebis sa investițiu მიმზიდველობის თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია დიდი გარღვევა გავაკეთოთ და მაღალ ანაზღაურებადი ღირსეული სამუშაო ადგილები შექმნათ აქ ჩვენთან საქართველოში. ევროკავშირიდან მომდინარე სიგნალზე მინდა კითხო ბოლოს გთხოვოთ მოკლე პასუხი, რასაც წერს რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს ხელმძღვანელი, რომ ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვა და შეჩერება რაზეა დამოკიდებული, თუ ამშაბათ კვირას არჩევნები გაყალბდება ან მოხდება სისხლის ხვრა. Აი ეს დაშვება საიდან მოდის, როგორ ფიქრობთ? Ეს იქიდან მოდის, რომ ეს ადამიანები, აი კიდე ერთი კაი რაღაცა გამახსენეთ, რომ როდესაც თავს იწონებენ ოცნების წარმომადგენლები, რომ შეიძინეს გუშინ ამაზე მთელი პიარი ააგეს, შეიძინეს წყლის ჭავლის მანქანები, ეს მხოლოდ მათ განზრახულ ბოროტმოქმედებაზე კი არ მიუთითებს, ეს ასევე საკუთარ ამომრჩეველს, როგორმე იცნობენ იმ 15-20%-ს, რომელიც აი ესეთი ამ დონეზეა გაბოროტებული, ამ დონეზეა ჩაბნელებული, რომ მას უხარია, რომ ოცნება ყიდულობს საკუთარ ხალხთან საბრძოლველ აღჭურვილობას წყლის ჭავლის მანქანების სახით, რაშიც გაზ გაურევენ და დაარბევენ საკუთარ მოსახლეობას და ომს გამოუცხადებენ. Ai ამაზე მიუთითებენ, ამაზე მიუთითებს ის განცხადებები, რაც ევროპიდან მოდის, რომ თუ ამ გზას შეადგა ქართული ოცნება და ასე ცდილობს ძალაუფლების შენარჩუნებას, რა თქმა უნდა, უვიზო რეჟიმი რო გაუქმდება, ამაზე საუბარი ზედმეტია, საერთოდ ვეღარც ვიოცნებებთ, მაგრამ მეორე მხარეს გვაქვს ჩვენ არჩევანი, როდესაც ხუთიანის გაფერადებით არა მხოლოდ ევროკავშირში შევალთ და რა თქმა უნდა უვიზო მიმოსვლას არაფერი არ დაემართება, პირიქით კიდე უფრო მჭიდროდ დავკავშირდებით ჩვენ ეკონომიკურად, ფინანსურად, პოლიტიკურად ევროპასთან 14 მილიარდ დახმარებას მოვიზიდავთ და ერთი იმდენს როგორც მინიმუმ უკვე კერძო ინვესტიციების სახით. არამედ შეერთებულ შტატებთანაც გავაღრმავებთ ჩვენ ურთიერთობას, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა შეგახსენებთ იყო ის პარტია, რომელიც ორივე რესპუბლიკელების და დემოკრატების ყრილობაზე იყო მიწვეული ამ ზაფხულს, ივლისში და აგვისტოში ჩვენი პარტია იყო იქ საქართველოს მხოლოდ წარმოდგენილი, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობები შეერთებული შტატების, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ადმინისტრაციაც არ უნდა იყოს და კონგრესთან, შესაბამისად შეერთებულ შტატებთანაც მივახწევთ თავისუფალ ვაჭრობას და იქვე თავისუფალ ვაჭრობას მოყვება ხოლმე უვიზო მიმოსვლაც, იმიტომ რომ თუ გაქვს თავისუფალი ვაჭრობა, უნდა მიცე ადამიანებს საშუალება, რომ ამ ვაჭრობის ესე ვთქვათ ბენეფიტები და სარგებელი მიიღოს, ჩავიდეს კონტრაქტი, გააფორმოს პარტნიორებს, ესაუბრო შეერთებულ შტატებში, ისევე როგორც პირიქით იქიდან ჩამოვიდნენ. შესაბამისად თავისუფალი ვაჭრობა და უვიზო მიმოსვლა შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირის წევრობა და ევროკავშირის პასპორტი უახლოეს წლებში საქართველოსთვის. ეს არის ნომერი ხუთი ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა. თქვენი მთავარი მოწოდება რა არის ამ მრჩევლისადმი? აი ერთი მთავარი მოწოდებაც ეს არის, ყველანი უბნებზე ხვალ ვიაქტიუროთ, არ შეუშინდეთ ამინს, წვიმას, რიგებს, მივიდეთ და გავაფერადოთ ნომერი 5. მადლობა, დიდი მადლობა პეტრე, წარმატებას გისურვებთ, დაგემშვიდობებით პეტრეც.